ksigim ghero bichov chemos tiqvarulo vardis sadamzis pero veratsvali amis gamches ra kargat lgheris ai sakai potam gheris kepis khasiadze maqenebs ra rotsa usmen ara ara magra minda utqalo sheqvarebuli var a ai khmis gamo ნაცნობის სიმღერების შემსრულებელი ჯერ არავის უნახავს. ხმას კი წაღვერში თუ თბილისში ერთნაირად ცნობენ და უყვართ. აინტერესებს ცინამდვილეში ვინ არის ადამიანი, რომელმაც მუსიკალური მოგონებების გაღვიძება შეძლო. Ყველა საკეი ძალიან სასწაულები აქვს. აი მე, შეხა, სხვა გვეგონე. ის ვინ სასაკომანი ქალი ჰგონია სინამდვილეში 25 წლის ნინო ჩხეიძია. უბრალოდ სიმღერის სტილი აქვს ასეთი. Radio Talghebi uetsrat daipro. Khalakuri simgherebis ert-erti reitinguli shemsrulebeli dghes ukve imaze fikrobs tu ra unda khalks. Minda vitsode ai arit chemze motkhona ar aris rasitkhobs khalki da suladio mak chartuli da me kai ukve mashaqileben megobrebi ro ra ari radios maniaki kharo ukve. Kamajobat. Hey. Rogo khart. დაკარეთ კაი კეთებიათ აქ გვერდზე ძალიან მომეწონა. ხალხის მუსიკალური გემოვნება რომ გაითავისა ამას უდარდელ რადიოში ძაღიარებენ. თანამედროვე ქართული რეტრო მათ ფორმატში ყველაზე კარგად ჩდება. უცნობი ნინოს სიმღერებზე მოთხოვნილება დღითი დღე იზრდება. ახალი სიმღერების პრეზენტაცია პრეზენტაციაზე მიდის. დაგიბრუნდით იმისთვის რომ წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი ახალი სიმღერა რომელსაც თქვენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მომღერალი ნინო ჩხეიძე ასრულებს სიმღერის სახელწოდება გახლავთ მე მიყვარდი საკუთარი სტილის ძიება ძველ პატეფონთან წლების წინ მიიყვანა საუკუნოვან ფირფიტებზე შემონახულ ქართულ რეტროს თანამედროვე ჟღერადობა შეძინა და ფირფიტების საამაყო კოლექცია ნინო ჩხეიძის რეპერტუარი გახდა ეს კოლექცია არის ბებიაჩემის დროინდელი, დედაჩემისაც ჰქონდა და ყველა მიცის რომ ვაგროვებ და ვისაც კი რა აქვს უკვე ქართული ყველა ცდილობს რომ აი ნინო აბა ნახე იქნებ რამე სიმღერა გააკეთო აქედან და ყველა მჩუქნიან ამ ფირფიტებს და ძალიან ბევრი სიმღერა ავიღე აქედან პრივეტ მოგვედით აღვერ წაღვერა მისი ფსევდონიმია. ასე მუსიკალურ წრეებში ყველაზე ხშირად მიმართავენ. პოპულარული სწორედ ამ სიმღერით გახდა. ახლა სტუდიაში ბავშვობის ოცნება უნდა აისრულოს. წლების წინ ასე თვალდახუჭული მედია ძიძიგურს ბაძავდა. დღეს კი საყვარელი სიმღერა ვიოლინოს თანხლებით საკუთარ რეპერტუარს უნდა მოარგოს. უშენო უშენო სიცოცხლეც არ მინდა ოღონდ ძალიან პიანო უშენო შევედი ამირანში და მეუბნე რომ რა გაქვთ კარგი ახალი ქალაქური სიმღერები თქო და მე ეს ბიჭი მიყვარს და მეუბნება რომ ახალიო მაქო ნინო ჩხეიძე ის ძალიან კარგია ვარინანდებო ასეთი ისტორიები ხშირია ტელეეკრანზე ჯერ არ გამოჩენილა და იმიტომ ამასაც თავისი ახსნა აქვს პროფესიონალური რომ მინდოდა სიმღერით გავეცნე უფრო პროფესიონალს ვიდრე ერთი კლიპით და რაღაცა მინდოდა რომ სიმღერები დამახსოვრებოდა და ახლა უკვე ვფიქრობ რომ არის დრო რომ გადავიღო რეჟისორებმა ბაიათების შემსრულებლის პორტრეტზე მუშაობა დაიწყეს. მაყურებელს ზუსტად ისეთი ნინო უნდა გააცნონ, როგორიც სინამდვილეშია. ამისთვის გაზაფხულის სუსხსაც უნდა გაუძლოს. შეყვარებული მსმენელი მსხვერპლს მოითხოვს. თოვლია გარეთ თეთრი ფანდელი ჩემს პანჩარასთან სრემლივით დათნა არ ვიცი ასე მიღვარხა მი
მიყვარ ხარაცლი დიდა ატო ვაიმე ვინე მოვიფიქრეთ პორტრეტის გაკეთება. ოღონდ ეს უნდა იყოს პორტრეტი ესეთი რაღაცა ცოტა ვირტუალურ სამყაროში, ეს არა პირდაპირი გაგებით კომპიუტერული ვირტუალური სამყარო არ არის. ვაქცეთ რაღაცა ვირტუალურ ზღაპრის გარემოში ვაქცეთ. ჩვენ ვეცდებით რომ ნინა ზუსტად ისეთი ვაჩვენეთ როგორიც ის არის. ნაზი, ქალური და გემოვნებიანი. იქ სადაც ყველაზე ნაკლებ დროს ატარებს მისი ცხოვრების მთავარი ადამიანი ელის. Патара Мариями дедის შემოქმედების აქტიური კომაგია. უკვე მიეჩვია რომ დედის ხმა რადიოში უფრო ხშირად ესმის. სუ ჩართული ვარ რადიო და ეს დადის. ჩუჩუ ნინო, მე მგონი შენი სიმღერა. ჩასაფრებულია ესეც რადიოზე. როგორი მოგწონს ჩემი სიმღერა? ჯახვერი და ფერი. ძიდის კიდე? აბა კაგი. აბა როგორ დაგი ეს ხო? ცირე დროში საყვარელი ზღაპრების პერსონაჟები უნდა გააცნოს. ზღაპარი. რომელი აბა? აი აქ რა აწერია? ტოპი-ტოპი. ტოპი-ტოპი და რაო, რა აწერია კიდე? ბაღში მიდის. ბაღში მიდის. სიმღერაც მოასწროს. ოდელია დელა, ოდელია დელა, დელავდელია. არჩევა ბევრი დრო, მაგრამ რა ვიცი, ფიქრობ რომ დრო რო გავა, თუ იამატებს ჩემით უფრო კარგი იქნება. მარიამისთვის განკუთვნილი დრო დასრულდა. საღამოს რესტორანში კონცერტი აქვს. მისი შემოქმედების მთავარი დამფასებლები ელიან. დღეს განსაკუთრებულად უნდა გამოიყურებოდეს. საყვარელი შემსრულებელი მსმენელმა ვიზუალურადაც უნდა გაიცნოს.